ბათუმში საქართველოს ენერგეტიკის მარეგულირებელ კომისიასთან არსებული მომხმარებელთა ინტერესების დაცვის რეგიონული წარმომადგენლობა იმუშავებს. ენერგო ომბუდსმენმა სალომე ვარძიაშვილმა დღეს რეგიონული ომბუდსმენი ბექა სიორდია წარადგინა. Როგორც ენერგო ომბუდსმენებმა განაცხადეს, ადგილზე არსებული წარმომადგენლობა სრულ სურათს შექმნის რეგიონებიდან მომხმარებლების უფლებრივი მდგომარეობისა და არსებული დარღვევების შესახებ. ენერგო ომბუდსმენის ოფისი ბათუმში მაზნიაშვილის 9 ნომერში იქნება. ასევე სხვადასხვა კომპანიის სკვითარზე მისი კოორდინატები იქნება განთავსებული. რეგიონული ენერგო ომბუდსმენი აბონენტ სასამართლოში წარსადგენ სარჩელის დაწერაშიც დაეხმარება. Მე მაჩნია, რომ რეგიონებიდან მომხმარებელთა უფლებრივი მდგომარეობის ზუსტი ცოდნა, პრობლემების დროული დაფიქსირება ძალიან დამეხმარება მომხმარებელთა უფლებების დაცვაში და მომცემს რეალურ სურათს, რა ხდება რეგიონებში ელექტროენერგეტიკის, გაზმომარაგებისა და წყალმომარაგების საკითხებზე. ჩვენი თანაშემწე ბათუმში იქნება ბექა სიორდია. მოქალაქემ უნდა მოგმართოს მაზნიაშვილის 9 ნომერში და უნდა მოიტანოს განცხადება, თუ არ ექნება თან განცხადება, ჩვენ დავაწერინებთ ადგილზე განცხადებას და ჩამოვაყალიბებთ იმ პრეტენზიას, თუ რა დავა კომპანიასთან მიმართებაში.